Ήταν μισή οτζάχη. Θα σου πω, θα σου κάνει μισή Στίλμενς. Τα τσουχρεπεί σε που τους θα σούλμα μα τσιμή μαξέντεπα. Τα τσουχρεπεί τμα είδαμε έτσι αργάνε βιούρεμτα. Αχλάτ με σμίση μισή χμάπα, όσο βάζει τσουέν σα τσουχρεπεί σαν βαρύ γεμπτή. Τσάλι εγχάρι βέβη γαφτή, τσά μισό τσά μαγγέρο, τάου σου ατκή γεμπτή τέρτμαν έτσι. Μαμά αχλάτ σε μοκ τσέσα σαν τελή τάου στη κυβίλη. Δεν κάβηκε. Μα γραμμούν τα βαχέρα, ρομ σόμπαζε κάρκι, μου γονε βέβη μαξ. Είμαι χαλαξής αναθμεύης ερδεύοντη, χελόρου είμαι στρέσσα σαν όλη σέντοκ, αλλά σε όμπιστος μιζάτε βασίτς καντάξε με ο Ιωτζάχης καντά. Ωαου! Κόμιζο ματσαβί! Σταμάνε με ταβιρά! Και όσο Ιωτζάχης είσαι τους ο βάρας, ο δεσκόπιλος, ο γκορίτσι μου Ιωτζάχης. Έλεγε το Ρα σλα παρακόπ, αμψιόμαζε τα γουέκνε με τα τουρεμί. Ενεργεί ούντο τα ψοκότ. Βίση σένι, αμψί σου λελίθμος με τα σάρμα πήρε. Σαν τα κόλτη και ζωοπαθά, σένι χούλης σα σου μόνο τα αρμπήρα. Ρίζονται η ρωμά μαζί, σαν τα κλάουσης χελιέρια. Σου μπιτς σου λίγα κουλίο γάρις. Εγκαλίγονε. Ζάνταρης ήταν νόση Αδριένα πιεμποτα, τσιόντα ολόκους τη διτολή είσοδα. Κουβίτε, καβίτ. Γάρε τέρτι με τριτόβιδε, δέρτι με νησίρα με ρομτζα ουσαούτ, στα στραπώ, ακάντε βέρτι μου αχτε. Γάργι, κι ο μπια σα έρτον τάρτσε. Λουί, εσύ μα μικρό τάουγε. Σου λατσα Μιχάλη Σέβα. Ήμσα αμπαζάνο στα ναχλό σα τσαρκαλούλη. Άρε η καράρι. Αμπαζαντάρι. Ράρισε. Ράνισε σχίδιαν. Ράνισε. Ράρισε. Άι. Άσου εμπι. Κίντα τα μπουχρό. Δεν ήταν τκάσε εκπομπά, ρατσκενταό. Γαμαρτζόμπατ μισή στήλμεν χωμάρτα και χμαρότ. Τι θα μου σου πει τώρα, Αξάτ, γάτσε γαζέτι ούντα ήχο. Τι θα μου πει τώρα, μισή στήλμεν. Γκόνι μάντ βναχέ, Τόμι. Πτυλά, Τόμι, άμα σαρούντα και ο βλέμμα δε μακρά μαύτσιο σκοεύει τόλι στην ατεβιαρία. Δεν θα ψυχαλ σκτάτσε με τα τόλι σαν πόσε σε κατρεβέν. Ε, είμαι τώρα. Γκμάντλο, πλούιρα, καργιμπίτσι χαρ. Μόνοι με γούντες γαμάκετε τα πένες μάνες της ρολέτ. Να σα παρέλε με τσιχάν. Ξέτε μες τα γέγνου σας από όρα μου χάλε σε πτυρ δεμονά. Που χαμάς τα μάτς με. Τσιχάνε τσιχάνε. Ε, τσιμς μας αρέσει ρολότ. Ωραία! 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 Είσαι μαγραντική όταν ο Μουκουτζνό πήρα σαν συνέλεβα τσάρουντα μήτκα. Μα έτσι άρα πες μίζαμε δεν. Γεμέρτ μα δάσκελος. Βεργά γιατί θα πει. Δάσκελος. Ας χρειάνε πράχτε μα. Ο Ένζι μου σε όβες ρομορτσέμπι να τουρεύω χωρίς μου κοίτε. Ναι, ας αγκίτ χαβιά. Με χωμά μη σπίς γαλτς τι αμγκρέπνατ. Να βρισκήσαμε, να φιδίουαρ, να βρισκήσαμε, να φιδίουαρ. Σαν δικό και σπάσω, μακάρε μιάρ, σαν σωμεβί, η κοκούτσευση τσχένει, τα τζόρι του και κολεμπώ εδώ. Δεν τα πήγε πέρα που να βρισκήσαμε, να φιδίουαρ, να μας κάνει κάπου να σπώ, αρκα μπι τσέιτ, λέμα, χάσει έτσι με σώλικο να του έμπι τσάμω έπειτα. Καργυρά. Καργιαζρία.
მსგავს სხვა საქმე არ აქვს? აი ან ტელევიზორს უყურონ, ან ვინმე ავად მყოფი ნათესავი მონახონ და მოარა. მოდი გავიყოთ და ისე წავიდეთ. მე დედასთან წავა. შენ გაჩერდი მეგობარო, აქ დარჩი მეთქი. მე ვიცი ამათ როგორ ველაბარგო. ამ ნაძვებს კაპიკებად ყიდულობენ და 200% ძვირად ყიდიან. აი ეს ვიყიდოთ. შვიდნია ქიმა ნიქაბატენო. არა ეგ არა, აი ეს აქეთ რომ არის. ეს რაღის უტოტებო რომ არის. იქ 25 დოლარია. რა? შენ ამ მაგხის მოსართავად ჩვენთან წამოსვლას აპირებ? თუ გინდა 3 დოლარს მოგცემ. მერტო ჩემო, ეს მამაჩემი არ უნდა იყოს. მიდი გარეჯიდან ხერხი მომიტანე. წადი სარდავიდან სადგამი ამომიტანე. რომელი სადგამი ყვავილებს რომ მოყვა? რა გინდა მშვენიერი სადგამია? ეგ ნივთი თაობიდან თაობაზე გადადიოდა. პატარა რომ ვიყავი, სადა ჰქონდა სადგამები, მონაცვლეობით გვეჭირა იქ ხე, რომ არ დაქსეულიყო. იმ ხეზე სამი 4 საათი იმუშავა. აი მარტივი მოწიე. მეორე ფეხი აქეთ გამოჩეჩე, მაგას დაწკი. ყოველ წელს ერთი და იგივეა, სულ სადგამში სვალ. მამა ხე მოღუნულია. აი ტელევიზორთა დადგინდა ვერები ვერ შეამჩნევს. ისე რაც ეგ ნაძვის ხე ხირდა, უნდა ცეკვავდეს კიდეც. ელოსთა ბოლოსტევა დაიტახვა და მამას რომ ნაკურები გაეჭინა. ახალსკილოსავ ისიც გადიოდა და ჩვენ სიამაღეთ ივსებოდით. ციყვებით უნდა მორჩოს გაცმა. ჩვენ თავს ისე ვაჯობებ. ა სიცილია, დიდი სიამოვნებით გავსავდი დედა თქვენის, რომელიმე ნათესავს ახლა გარეთ კარგ ღამეს გაატარებენ. ბიჭებო, ამით გაგიმასპინძლებით. ჩამეც სულ ახლებია. გასაგონად ვამბობ, ეს რა ჯანდაბა? ლუი დადე ეგ დოლარი და მეორე ახზე გადაფე. დედა! საწყალი მისი სტილმენი ისე სულ მარტო ხდება შობას. ბედნიერი ქალი ყოფილა. მისი შვილები ფლორიდაში გადავიდნენ, მას კი საშუალება არ აქვს მათ სანახავად ჩაფრინდეს. არც საჩუქრების ყიდვა შეუძლია. ნაძვის ხესაც კი ვერ ყიდულობს. არა მგონი ამ შობაზე ვინმე ასტუმროს, ან სადმე იყოს დაპატიჟებული. ჯუმად! გითხარი ჯუმად მეთქი! ცოტა როგორც ყოველთვის მამას დაემორჩილა. კარგი. მაგრამ მე გადავწყვიტე დედას გამოქომაგებოდი. мама, შენ კი მეგობარო. ჯობია მოკეტო. მოკეტო? უმაჩუმე ბრა. ჯუმადი გავი. ამ ოჯახში შენ უნდა ყველაფერს. ერთი აზრი მომივიდა. ხუმელში ხორცი შევდე. 3 საათი დასჭირდება შესაძლავად. ო, ზომაზეც ვენი გამოვა. ზუსტად ისეთი მე რომ მიყვარს. ასე რომ მე მისის პილმანთან გადავალ. მაღაზიაში წაყოლა შევთავაზებ. ენდი, ამასობაში შენ მისი სახლის მორთვასაც მოასწრებ. არავითარ შემთხვევაში ამ მომენტს მთელი კვირა ველოდი. ღმერთო ჩემო, garaşe zedmeti naturebi khom gvaqs janetis karishvilis bizashvilis kmarma rom gvaqchuka khom gaxsos. არა, უკვე ყველა დავკიდე. მისი სტილმენი თავის ნატურებს დიდონ ვერ ჩამოკიდებს. რაც მისი მეუღლე გარდაიცვალა, მისი სტილმენი სულ მარტო მარტო დარჩა. ალბათ ნატურების შეძენის საშუალება არ აქვს. ხომ გესმის? აბა, საწყალი მისი სტილმენი ალბათ 100,000 მაინც მიიღო და ზღვევიდან, როცა მისმა ბერიკაცმა ფეხები გაჭიმა. ეჭვიც არ მებარება. ენდი, გარწმუნებული ვარ, კიდევ ერთი ყუთი ნატურები გვაქვს. ეგ გავიგე. თუ კიდევ გვაქვს, ჩემი ოთახის გარშემო დავკიდოთ. უი, თაროზედებს საღებავის გამხსელთან. ხომ გახსოვს ტომის თმიდან საღეჭი რეზინის ამოსაღებად რომ ხმარობდით? 3 საათი გაქვთ. ალბათ დაიწყებს გავსაყრელ კატასტროფია. ჩემი ოთახის დასავალკებლად ამაზე კარგ დროს ვეს კი ვინატრებდი. მიდი პალტო ჩაიცი, ჩემთან ერთად წამობრძანდები. იცი, მგონია ჯობია ტომისთან დავჭე. ხოდა რომ ვკითხე შაბასას აკეთებ მეთქი? ლორა, შეიძლებაებად, არა მაგას. შენ მას მიხედე. სასწაულად გიმინებ. არა, ეს შეიძლება. ფილმენებს ამივიდივა. რა სიტყვი? ლუისთან ერთად. ზუსტად ეს მინდა და ყინვაში გარეთ მოდიალი საძაგრო ყვირალასთან ერთად.
სანამ ნათურების დაკიდებაზე საათობით იმუშავებ, აუცილებლად უნდა შეამოწმო ინტერვა თუ არა. მაგარი აზრია. ეგ გავიგონე. იმ დროს ერთი ნათურა სრულყოფილიყო გაფუჭებული, მთელი ასლი მომწყობრიდან გამოდიოდა. მაგარია. ჯანდავა მუშაობს. წამოდი, მოამთავროთ ეს საქმე. Шобиз дрез цолманка мацуцурака. Шобиз дрез цолмак. Мама хедав. Миси стирмез на дискецке арудгас. Мართლა? ესე იგი 35 დოლარით უფრო მდიდარია. ესენი გამოხსენი. ველია ბავშობა სოციის მაგვარი ფიტებით გაატარო და თანაც მათ ეს სამზარეულოს ხელთათვანებ ჩამოწმულა. Ну, Зозиноп, მე გავიყინე, შენ კიდე გახადა უსაქმურო. ერთი მანახამები ჩაგუჭდა ბოსნებს როგორ დაიჭერ. ეგ გავიგე. კარგი, ახლა აქ მომიტანე. ეი, შენ კიბეზე, დაღიარი. გასიე ფანარი თვალებში ნუმარაფერ. ჩამოდი კიბიდან, ხელები ასიებეთ კიბეგობარო. ეგ როგორ მომახერხო? მაგარი შეხოვა იქნება. ხელებაწეული. გარი. აი. მაგარი რამე უთხარი ჯო? мама ხომ არ დაშავდი? შენ ახომ რობ. მე ხომ თვითფრინავიდან უპარაშუტოდ ხტომას ვარ მიჩეული. აშკარად შეგეშალეთ. ხელებია ჩამოუშა. მე მეზობელი ვარ. უბრალოდ მარტო ხელა მოხუც ქალს საშობაოდ სახლზე ნათურებს უკიდებ. ეს სახლი ვინმე საცხოვრებელ ადგილს არ გავს. ეს სახლიც მაგაშია, სურპრიზზე ვუმზადებ. მე ქუჩის მეორე მხარეს ცხოვრობ, ხედავთ? და აკაპირებ ნათურების დაკიდებას? ეს ჩემი ძვირფასი მეუღლის აზრია, ოფიცერო, და თქვენ რომ არ შემოსულა ჩოიდან გადამიყვანს. სხვა სახლზე რომ გეთქვა, შეიძლება დაგუჯერები და კიდეც შეთვის. ბორკილები დაადე. იღაცა შეგეშლები. მე გავდომილი შეკრება ყველაფერი რასაც იტყვი შეიძლება ეს ფინანსები მიმოგებული საქმე. გავაკეთეს აღანიშნულება. ბაბათი ბაზარო ვიცერო გამარჯობა. უკაცრავად მე ლუი ანდერსონი ვარ, ეს კი мама ჩემია. ეს ჩემი შვილია. სიმართლეს გეუბნებათ. აი ნატურების ყუთი და ხელსაწყოებიც აქ არის. არაფერია. შეგიძლია ხელები ჩამოუშვა შვილო. კონკრეტ არის შეგიძლია ხელები დაუშვამეთ კი. დაშებული მო ხერ? კეთილი მისერ ანდერსონ, შეგიძლიათ თქვენი საქმიანობა განაგრძოთ. ერთჩევას მოგცემთ. ისე ქენით რომ ეს სახლი თქვენს საზე ბევრად უკეთესად გამოიყურებოდეს, თორემ დაბრუნდები და გაჩვენებ წეს. დაუმართლა რომ ხელი ნატკენი მქონდა. მამას ენდივე გაუგებით არასოდეს გამოიჩეოდა, მაგრამ თავისებურად მაინც გადამიხადა მადლობა. დროზე თორემ ამიშრილობა მომეღინა. საკეთებს წარმოგენა არ მაქვს. უაი, კარგად დაიჭირე, კარგად. რასაკეთებ, კიდე რომ ჩამოვარდე და კისერი მოვიდეხო. ყველაზე ცუდი სამუშაო მეხდება. ნატურებს ვარჩობ ის კი აქეთ ვინ დასრიალებს. სულაც არ მეხალისება. სხვათაშორის შეიძლება დემას დამართოს. ირახტება ვარდები ვაი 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 ვარდები ვარდები მიშელეთ ვაი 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 ეს კაცი მისტერმას გურდას არ გაუშვათ გაიძვერა ვაი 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 მიდი დაიჭერეთ გაჭერდით ისევ ნორმანდია ვაი მაგვეხმარე არის ბაშოვარდები არა, მძარცველი კი არა, мама შენია. ეს мама შენია, ლუი? ხო. ვაი, თუ და დაჭუნდა, და баба. მუ და მიხმერეთ. ვერძე კიბია მიყუნებული მივადგათ. ჩქარა, ჩქარა. ზე ბავშვო, ვარდები. შეგძლიათ კიდე ვთქვა, ეგ გავიგონე. მინდა მის სტილმენი გავახაროთ და სახლი მოურთოთ. გადასალებია. მის სტილმენი ყველაფერს შეხოთ. რამდენი მომაგალი საჩი გაიცა დამატებით ნატურების მოსატანად. რამაც მამა ჩემი სიმღარია. ვერიდან და როდესაც ვირმე ეხმარებოდა, ერთია მარტოს გაიგეთებინა და შემდეგ მთელი გზა ეწულა. კარგია მიდი. ეს ვინ არის?
გადამრია ქონია რომ ყველაფერი იცის ვიღაცის მომავალი სიდედრია ახლა ვეგეუბნებით კარგი თანამრად გავანაწილე ახლა რა გაიტაკა ლუი შიგნით შედი და შემოწმე მისის მარტოხელას დავალენების გამო დენი ხომ არ გამოურთეს ჩანს რომ არა სამზარეულოში შუქი ანდია კარგი მათ დაბრუნებამდე 10 წუთი გადარჩა ყველა ნათურა უნდა შევამოწმოთ გაიშალეთ ისე მოვიხედით როგორც მამალთა ყველა ნათურა შევამოწმოთ მამა რა თქმა უნდა საქმიანობაში ჩაერთო ლუი მარად მწვანე გამოგრჩა შეამოწმე მე მგონი მამა ჩემის რაც უფრო ხმამაღლა ყვიროდა მით უფრო ტბებოდა ბავშვებო ლუი პავლის დაბუენახე შეამოწმე მყარად თუ დგას მყარად თუ დგას თვითო შეამოწმე მყარად თუ დგახარ ენგა ვიგონე მოდიან მოდიან მე ვიღავ ჩემ მანქანა მაგ მწვანე მოკაჩკაჩი ჯარს შორდანო ცნობ ეს საკოლექციო მანქანა სად არიან რა ვქნათ განათება ბოლომდე არც კი დაგვიყენებია ნი დადე წინ ტელეგრამი გვაქვს სანამ ეგ ჯაბახა ნაკამდე მოაღწევს მამა შეხედე ჩაბტელი მოძებნეთ ო აი აკარის გაიდიეთ მე ვიცი რა საკეთეთ ბოლომდე ელექტრიკო სივარ განზე გადით ოი გავაკეთეთ ხმერთო ჩემო წარმოუდგენელია რალამაზია ეს მომა ჩემის დამსახურება ის ხომ ბრძელია და ცოტა ოდენი სველი თოვლის დახმარებით რალამაზია მოახერხა და ჩართო ნათურები ვფიქრობ მამას ნამდვილად გულია უჩუქა როცა დაინახა რა რეაქცია ჰქონდა მისი სტილ სიურპრიზის დანახვაზე ახერა და ემართება როცა დენის გადასახადი მოუვა ინატრებს დედამ ედისონის ცოლი ვიყო ჰეი ანდერსონ კარგად იმუშავია აა არც ისე ცუდია რა იანვარში ჩამოახსნევინემ კიდეც კალბატონ სამ ყველაფერს ჩვენი ყალთის არათ ხრიკეთა მე დიაჟოლას გისურებ ჩვენს ანიშნავია აბა სამცხაზე თუ გამოისდობ იმ დააჯილდოებს მამას ამ სამუშაოსთვის მისის დონე ნაცხელი შოკოლადი მოიტანა და ყველამ საშობაო სიმღერა შემოვწახეთ. მამა შემოგვიერთდა. ერთი საღამოსთვის საკმარისადი ხალისა. ჩვენ სახლში წავედით და საშობაო განწყობა ოჯახის დანარჩენ წევრებსაც გაუზიარეთ. აა, კრამბავია, საცხალი ბიჭიკო. იმ ღამით მომა ჩემი ძალიან მომაღობდა. შემდეგ გაერკვა რომ მართავდა მისის სტუმენი თავის სახლს საშობაო. თურმე ებრაელი იყო. მე ვხედავად ამის შობა განსაკუთრებული იყო ჩემთვისაც და მთელი სამეზობლოსთვისაც. შობის დილას განსაკუთრებული იყო. თითეული საჩუქრის გახსნისას მამა მის ფასადს ხადებდა. იმედია განიხარდა ეს სიგა 12 დოლარი ყიდა. ერთი თვე არ გაჭვევ, მაგრამ თუ შემთხვევით ირემს დაეჭახეთ, მაშინ შევძლებ შელწოვ და მივირთმევთ. ერთი არ მოგწონებია, სახლზე მეორე გირა ოზდადება მომიწია. ეს რომ მეყიდა, ეს სახლი ჯერ ბოლომდე ჩვენი არც არის. აი мама, ჩემი საჩუქარის ნახე. ჩემთვის დიდი მადლობა შვილო. კარგია. რამდენი ხანი ამ ხელსაწყოებს მეძე? აა, გამომიჭირეთ რა, კარგი ხუმრობა, ძალიან სასაცილოა. ზუსტად მამასავით არის. აა, ნამდვილი საჩუქარი სად არის? გამოაჩინეთ, მომიტანეთ. არის რამე ოჯახის უფროსისათვის. ცოტა უდენი ნადამი ოჯახის მარჩენალისათვის. აბა მოხოცხომ არ აცხენინებთ. რა ასე არ არის? ლუი. ჰე. ეგობარო. ჰე ჰე. ამ ძელს მამა ჩემს ისეთ საჩუქარს უკეთებ რომ ნამდვილად მოეწონება. თავის დენის კაბელებს უბრუნებ. ვიმედოვნებ მოგეწონათ ლუისა და მისი ოჯახის ამბები.
ბედნიერ დღესასწაულს გისურვებთ.